ნაძვის ხეებზე და საახალწლო აქსესუარებზე ფასები მცირედით გაიზარდა. კორექტირებულ ფასებს ბიზნესი გაძვირებული ლოგისტიკით და მომატებული მოთხოვნით ხსნის. ნაძვის ხეებზე ფასები დააკორექტირეს ვინთერ ტაიმშიც, რომელსაც ხელოვნური ნაძვის ხეები გერმანიიდან შემოაქვს. როგორც კომპანიის დამფუძნებელი აღნიშნავს, მიუხედავად ძველი ფასების შენარჩუნების მცდელობისა, 2022 წლის დეკემბერში, გასული წლის იგივე პერიოდთან შედარებით, ფასები 10%-ითაა გაზრდილი. თუ შარშან ნაძვის ხის ერთი მოდელი 630 ლარი ღირდა, ახლა 700 ლარი ღირს. ვინთერ ტაიმში ამბობენ, რომ წელს რუსი, ბელარუსი და უკრაინელი სტუმრების შემოსვლა გაყიდვების საბოლოო შედეგებზე დადებითად აისახება. განაპირობებს პირველ რიგში ყველაზე მთავარი ფაქტორი არის მომწოდებლის ფასი, რომელიც ანუ ყოველწლიურად აპდეიტდება და ყოველწლიურად სხვა ფასს გვთავაზობენ და ჩვენი გამოცდილებიდან ყოველ წელს იზრდება. თუმცა შემდეგ არის ანუ რამოდენიმე ფაქტორი, როგორც ტრანსპორტირება არის. ანუ ტრანსპორტირება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო კოვიდის შემდეგ, ძალიან გაძვირებული იყო. ეხლა ნელ-ნელა ეშვება ეს ფასი და იმედი მაქვს, რომ მომავალ წელს პირიქით კი არ გავზრდით, შევამცირებთ ფასებს. ჰოუმში გაყიდვების დინამიკა დადებითია, რაზეც მეტყველებს ის ფაქტი, რომ კომპანიამ საახალწლო გაყიდვები ოქტომბრის დასაწყისიდან აქტიურად დაიწყო. შესაბამისად, ჰოუმში მოლოდინი აქვთ, რომ მიმდინარე წლის გაყიდვების მაჩვენებლები გასული წლისას 200%-ით გადააჭარბებს. ჩვენი ნაძვების ფასი იწყება 500 ლარიდან და ადის 2500 ლარამდის. სათამაშოები არის როგორც ჩინეთიდან, ასევე ტაილანდიდან, ასევე ევროპიდან. და სად მოვიპოვებთ ამ სათამაშოებს? ზოგჯერ თქვათ ერთი და იგივე ხარისხის მიუხედავად და ერთი და იგივე სილამაზის მიუხედავად ფასი არის განპირობებული, დამოკიდებულია იმაზე, რა საიდან წამოვიღებთ, ევროპიდან, ჩინეთიდან თუ ტაილანდიდან. ფასები შეიცვალა კომპანია სეზონშიც, რომელიც წინა საახალწლოდ ბაზარს ხელოვნურ ნაძვის ხეებს აწვდის. კომპანიაში აღნიშნავენ, რომ წელს მოთხოვნა გაზრდილია. ფასების კორექტირების მიუხედავად, ნაძვის ხეების 80% უკვე გაყიდულია. გარე გამოყენების ნაძვის ხეები გვაქვს 10000 ლარიანიც, გვაქვს 45-50000 ლარიანებიც. გააჩნია ხარისხს, რა თქმა უნდა, და გააჩნია ზომას. მეტრენახევრიანი ნაძვის ხეები გვაქვს შიდა გამოყენების, რომლებიც დაახლოებით იწყება 80-85 ლარიდან, ასევე გვაქვს ნაძვის ხეები, რომლებიც 3 მეტრამდე არის და დაახლოებით მერყეობს 1000-დან 1500 ლარამდე. ახალი წლის ბოლო კვირას კომპანიები გაყიდვების ზრდას ელოდებიან. ბიზნესების წარმომადგენლები იმედს გამოთქვამენ, რომ მომდევნო წელს ტრანსპორტირების ხარჯები გაიაფთება, რაც პროდუქციის ფასებზეც აისახება.